სოციალური მომსახურების სააგენტოს რეგიონალური ორგანიზაციები შესაძლოა გაუქმდეს. Როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, მიზეზი საქართველოს მასშტაბით სააგენტოში დაგეგმილი რეორგანიზაციაა, რომელიც საკადრო ცვლილებებსაც გამოიწვევს. დაგეგმილ საკადრო ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით ქვემო ქართლის რეგიონულ სამსახურში ამ ეტაპზე კომენტარს არ აკეთებენ. სამინისტროში კი აცხადებენ, რომ სამსახურებში ძირითადი ფუნქციების ცენტრალიზებულად განხორციელება იგეგმება. იგეგმება ძირითადი ფუნქციების ცენტრალიზებულად განხორციელება, სტრუქტურული და ტერიტორიული ერთეულების ფუნქცია მოვალეობების და შესასრულებელი სამუშაოების კაფეო გამიჯვნა. Ასევე იგეგმება თვითონ საკადრო ოპტიმიზაცია. Ეს რეორგანიზაცია რაღაც ეტაპზე და რაღაც მასშტაბებით საკადრო ოპტიმიზაციას და შემცირებასაც გამოიწვევს.